მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორი იქნება კონკრეტული დღე თქვენ ჩანაფიქთან მიმართებაში? კვირის დღეები. კვირის იღბლიანი დღეები, მოდით აი ასე დავარქვათ ვიდეოს. კვირის იღბლიანი დღეები და თქვენი ჩანაფიქრები, აი ასე. მოდით ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ანუ სათაური ჩავიწერო. ესე იგი, აი ასეთი სათაური იქნება ვიდეოსი. კვირის იღბლიანი დღეები. თქვენს ჩანაფიქრს რომ წაადგება ისეთი. კვირის იღბლიანი დღეები. თქვენს ჩანაფიქრს რომ წაადგება ისეთი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ, რომელიმე დღე. დღეს უკვე სამშაბათია. სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა. აი ეს დღეები ჩაიფიქრეთ, რომელიმე. და ვნახოთ აბა, რომელი დღე იქნება მისაღები თქვენი ჩანაფიქრისთვის. და აი იმ დღეს გააქტიურდით. გესმით ხომ? იმ დღეს გააქტიურდით. აი ხო შეიძლება სამშაბათი დღე არ იყოს მაგალითად თქვენთან მიმართებაში იღბლიანი და არ მოგიტანოთ შედეგი. ამიტომ სამშაბათს არ წახვალთ აი ამ რისკზე. ოთხშაბათი ვნახოთ მერე, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი, კვირა. მოდით ვნახოთ. პირველი. სამშაბათი, დღევანდელი დღე. როგორი დღე იქნება ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. ამოვიდა აი ესეთი უმაღლესი არკანი იერარქიით 21 არკანი და ვნახოთ აბა ეს რასთან დაკავშირებით ამოვიდა. მეორე არკანსაც მივუდებ. ზოგადად ცალკე აღებული აი ეს არკანი. ნიშნავს გამარჯვებას, მაგრამ მეორე არკანიც მივუდოთ აბა ვნახოთ. მეორე, არა, წინააღმდეგობრიობა შეგხვდებათ. წინააღმდეგობრიობა შეგხვდებათ თქვენ სამშაბათ დღეს. თქვენი ჩანაფიქრი სამშაბათ დღეს ცოტა იყოს გართულდება, გაძნელდება, მიღწევა, მიზნის მიღწევა, არასასურველი დღე არის დღეს თქვენი ჩანაფიქრისთვის. ой. აბა ვნახოთ შემდეგ ოთხშაბათი დღე ვნახოთ, ხო? ოთხშაბათი დღე ვნახოთ ახლა. ოთხშაბათი დღე როგორც იღბლიანი დღე თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. როგორ წაგადგებათ თქვენ ოთხშაბათი დღეს დღის პოზიტიური ენერგიები? ნახოთ აბა. რამდენად პოზიტიური ამოვარდა ერთი არკანი. აბა ვნახოთ. ოთხშაბათი დღე და თქვენი. ისევე სამოვიდა სამყარო 21 არკანი და ვნახოთ აბა მეორე არკანი მივუდოთ. რასთან დაკავშირებით აბა? როგორ წარიმართება მოვლენები, ესე იგი, ოთხშაბათ დღეს. ოთხშაბათ დღეს. აქაც არ არის ასურველი სიტუაცია. თითქოს იცით რა არის სიტუაცია, არ არის შესაბამისობაში არ მოდის, არ არის ხელშემწყობი ნიადაგი და ხელშემწყობი ატმოსფერო, რომ თქვენი ჩანაფიქრი განხორციელდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ. რაღაც არასასურველი ენერგეტიკა, გესმით, რაღაც დაძაბულობა, დაძაბულია. მოდით ვნახოთ ახლა ხუთშაბათი დღე და თქვენი ჩანაფიქრი. ესე იგი, როგორც მიხვდით, სამშაბათ და ოთხშაბათ დღეს თქვენს ჩანაფიქრს არ განახორციელებთ. იმისათვის, რომ რაღაც არასასურველი შედეგი არ მიიღოთ, ხო? ამიტომ შეიკავეთ თავი სამშაბათ და ოთხშაბათ დღეებში. ნახოთ აბა. ხუთშაბათი დღე ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათ დღესთან მიმართებაში. როგორი დღე იქნება ხუთშაბათი დღე თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში? ეს უკვე კარგია. აბა ვნახოთ მეორე არკანიც მივუდოთ. ნახოთ აბა ხუთშაბათი დღე როგორ ჩანს. გადასარევი თქვენი ჩანაფიქრისთვის. ხუთშაბათი დღე არის
შეუდარებელი, წყინვალი. შეგიძლიათ თამამათი მოქმედოთ ხუთ შაბათ დღეს თქვენ ჩანაფიქთან მიმართებაში. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს როგორც პროგრამა. შემდეგ გავაგრძელოთ, ახლა დაგვრჩა სამი დღე: პარასკევი, შაბათი და კვირა. პარასკევი, შაბათი და კვირა, ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი და დღეების იღბლიანობა. კვირის დღეების იღბლიანობა დაგვრჩა: პარასკევი, შაბათი და კვირა. აბა ნახოთ. პარასკევი, შაბათი და კვირა. თქვენი ჩანაფიქრი, აბა ნახოთ, პარასკევი დღე როგორი იქნება თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში. ნახოთ. თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში. ამოვიდა პაჟის მონეტების პაჟი და აბა ნახოთ მეორე არკანიც. მიუსვათ გვერდით. არა, არ არის ასურველი. არ არის ასურველი თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრის რეალიზებას არ აქვს პერსპექტივა პარასკევ დღეს. ვიღაცა პიროვნება გადის, ვიღაცა პიროვნება ნაწყენი რჩება და თუ პიროვნება არა, მაშინ სიტუაცია არადამაკმაყოფილებელ შედეგს მიიღებთ. გესმით? აი პარასკევ დღეს თუ თქვენ განახორციელებთ თქვენს ჩანაფიქრს. ეხლა ვნახოთ შაბათი დღე. შაბათი დღე ვნახოთ ახლა. შაბათი დღე და თქვენი დღის, თქვენი ჩანაფიქრის წარმატებულად განხორციელების პერსპექტივა. შაბათ დღეს ნახოთ. აბა ნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის აი ეს გამარჯვების დამოკლეს მახვილი. არა, არა. შაბათ დღეს არავითარ შემთხვევაში თქვენი ჩანაფიქრის შესრულებაზე არ იფიქროთ. თქვენი ჩანაფიქრი გადადეთ სხვა დღეს. რომელი დღე იყო წარმატებული? ხუთშაბათი, ხო? აი ხუთშაბათ დღეს მაგალითად, მაგრამ შაბათი დღე არა და არა. დაგვრჩა კვირა. კვირა დღე და თქვენი ჩანაფიქრი. კვირა დღე და თქვენი ჩანაფიქრი. მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს კვირა დღეს და თქვენს ჩანაფიქრს. კვირა დღე და თქვენი ჩანაფიქრი. პირველი არკანი ცოტა არასასურველია. აბა მეორე არკანი ვნახოთ. მეორე არკანი. აქ ხდება ასეთი რაღაცა. ხმლების რაინდია მოვიდა, მაგრამ აი ეს პირველი არკანი არ მომწონს. აქ როგორ რაღაცაა, იცით, რაღაც ესეთი 40-60, აი რაღაც ესეთი პროცენტულად გამარჯვება ამ საკითხთან დაკავშირებით. სათუოა სიტუაცია, არის სათუო. ამიტომ ესე იგი, ამ კვირის დღეებთან, ამ კვირის დღეების, ესე იგი, აი ესე რომ შევხედეთ და შევეკითხეთ ტაროს, ყველაზე მშვიდობიანი დღე არის ხუთშაბათი დღე. ყველაზე, აი დარწმუნებით რომ შემიძლია გითხრათო, ხუთშაბათი დღე არის ყველაზე მშვიდობიანი. ხოლო კვირა გამოიყურება ასე. კვირა, ესე იგი, როგორ რაღაცაა, იცით, თქვენ რომ მონდომებული ხართ რაღაცა და ესეთი სიტუაცია რომ დაგხვდებათ ცოტა არასასურველი. ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. და ეხლა შევეკითხოთ თლიანობაში, ზოგადად. კვირა, მთელი კვირა როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, მაგალითად, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მთელი კვირა. მთელი კვირა. მთელი კვირა, ჩანს აქ სილახე, რაღაცნაირად, იცით, ძალიან მიმდობილობა. აი ძალიან მიმდობი ადამიანი ხართ, სუფთა სულის ადამიანი ხართ. სამყარო თქვენს მხარეს არის. ნახოთ აბა, ძალიან დამჯერე, გჯერათ ადამიანების
მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში. Კარგით, ეხლა უკვე უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ თქვენ თვითონ შეხედავთ ამ კვირას, როგორიც იქნება ამ კვირა დღეს, მთლიანად, მთელ კვირას თქვენ თვითონ შეხედავთ. Მე არ გაჩვენებთ ამ ინფორმაციას, რომ არ დაპროგრამდეთ. Მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი ღიმილი და განეწყვეთ პოზიტიურად, ხო? განეწყვეთ პოზიტიურად, თუნდაც ისეთი სიტუაცია შეგხვდეთ, ისეთი ადამიანები შეგხვდნენ, ვინც მომზადებულები არიან ესე, რომ გული გატკინონ, ხო? თქვენ დაახვედრეთ სიყვარული, თქვენ დაახვედრეთ პოზიტივი და გაანეიტრალეთ აი ამ სიყვარულის ენერგიით აი ეს ნეგატივი, რაც მოდის, რაც შეიძლება წამოვიდეს აი ამ სიტუაციიდან და იმ ადამიანებიდან. აი ესეთი იყო მთელი კვირა და კვირის დღეები თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში. ტარო ასე გვეხმარება ჩვენ გვაწვის ინფორმაციას, რომელ დღეს როგორ რა საქმე წამოვიწყოთ და რა გაგრძელება ექნება ამ საქმეს. ჩვენ ამ ინფორმაციით ვართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. და აგრეთვე სასიხარულო ინფორმაცია თქვენთვის. ივლისის ბოლომდე აქცია ფასდაკლებები ტაროს გაშლაზე. მინიმუმ 25 ლარი იქნება ტაროს გაშლა. უფასოდ არ შეიძლება ჩემოკარგებო. უფასოდ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ტაროს გაშლა, თორე ჩემი სურვილი რო იყოს ყველას უფასოდ გაგიშლიდით. მინიმუმ 25 ლარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს სჭირდება, ბევრს აინტერესებს, ბევრს უნდა რაღაც ინფორმაციის გაგება და ფასის გამო უკან იხევენ. ასე რომ აჩქარდით, აქტიურად ივლისის ბოლომდე იქნება ეს აქცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.